დააბრუნებენ ბენ თუ არა მიხეილ სააკაშვილს კლინიკა ვივამედიდან ისევ პენიტენციურ დაწესებულებაში. ახლადარჩეული სახალხო დამცველი ლევან იოსელიანი ვივამედის განცხადებას ეხმაურება და ამბობს, რომ სრულიად იზიარებს ყოფილი ომბუდსმენის ნინო ლომჯარიას პოზიციას, რომ სააკაშვილის ციხეში დაბრუნება შეიძლება საშიში იყოს საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობისათვის. იოსელიანი ამბობს, რომ არ სურს სააკაშვილის წინააღმდეგ რაიმე ტიპის ისეთი ქმედება განხორციელდეს, რამაც შეიძლება მისი მდგომარეობა დაამძიმოს. მე ვიზიარებ იმ პოზიციას, რა პოზიცია სახალხო დამცველს მიხეილ სააკაშვილთან ჰქონდა დაფიქსირებული თავისთავად. მე არ მინდა, რომ რაიმე ტიპის ისეთი ქმედება განხორციელდეს მის მიმართ, რომელმაც შეიძლება მისი მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმოს ან გააუარესოს. ახლა სხვა სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანა და სად მოხდება თუ როგორ მოხდება, ეს არის ჩვენი პრერეგატივა. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობისთვის პენიტენციურ სისტემაში დაბრუნება თუ იქნება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამაუარესებელი და ამაზე არის ჩემი ინფორმაციით, მე არ მისაუბრია ჯერ კონსულის წევრებთან, მაგრამ რამდენიმე მათგანი, რა თქმა უნდა, ეს არ უნდა მოხდეს და ის უნდა დარჩეს სამოქალაქო საავადმყოფოში. დღესვე სახალხო დამცველის წარმომადგენელთან შეხვედრა გამართა მიხეილ სააკაშვილის ადვოკატმა შალვა ხაჯაპურიძემ. მისი თქმით, ომბუდსმენის წარმომადგენელს თხოვეს, რომ უახლოეს დღეებში სახალხო დამცველის კონსილიუმის ექიმებმა მიხეილ სააკაშვილი მოინახულონ. ხაჯაპურიძემ ასევე იოსელიანის წარმომადგენელს მიაწოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ვივამედი ორ კვირაზე მეტია არაძლებს სააკაშვილის ავადმყოფობის ისტორიებს. ჩვენი თხოვნა იყო, რომ პირველი სახალხო დამცველი ან მისი წარმომადგენელი შეხვდეს ვივამედს, რასთან რიზგან გამომდინარე გაკეთდა ეს განცხადება. მეორე, ვაცნობე იმის შესახებ, რომ ვივამედი არ გვაძლევს ავადმყოფობის ისტორიებს და ვარცრულ საინფორმაციო ვაკუუმში და გარდა ამისა ვთხოვე, რომ სასწრაფოდ შევიდეს კომისია და გავარკვიოთ, როგორია მისი ამჟამინდელი ჯანმრთელობის მდგომარეობა, იმიტომ რომ ვიზუალურად მე რაც ვნახე, დამძიმებული არის მისი მდგომარეობა. მესამე პრეზიდენტის დედა გიული ალასენია ამბობს, რომ მისი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ციხეში მისი დაბრუნების შესაძლებლობას არ იძლევა. როგორც მან კლინიკა ვივამედში ყოფილი პრეზიდენტის მონახულებამდე განაცხადა, სააკაშვილის გადაყვანის გადაწყვეტილებას არა კლინიკა ვივამედი, არამედ პენიტენციური სამსახური იღებს. ექსპრეზიდენტის დედის თქმით, ვივამედის მიერ გუშინ გავრცელებული განცხადება ოჯახის მხრიდან ევროსასამართლოსათვის მიმართვის პროცესს დააჩქარებს. რა თქმა უნდა, მაშინვე გამიჩნდა აზრი, რომ აპირებენ ციხეში დაბრუნებას. არ ვიცი, რის საფუძველზე. ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანის ჯანმრთელობა არ იძლევა ამის შესაძლებლობას. წარმოიდგინეთ, 27 თებერვალს შედგა ის დებარში, ხო? იმის შემდეგ თითქმის ერთი თვეა გასული. იგი რაღაც ასეთი მსგავსი გადაწყვეტილება რო ყოფილიყო, ამდენი ხანი დაჭირდებოდა ამას. ამას ჭირდება 1 საათი. ესენი მთლიანად ემორჩილებიან პენიტენციურ სისტემას. ისინი სუსტა, ასე შემდეგ მთელი ძალიან ვერტიკალურია, იერარქიულია ეს ჩვენი საზოგადოება, სამწუხარო საქართველოში ასეა, დემოკრატია არ არის. კლინიკა ვივამედის მიერ გუშინ გამოქვეყნებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ კლინიკა იძულებული ხდება მიმართოს პენიტენციური დაწესებულების სამედიცინო სამსახურს, შეაფასოს საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ვივამედში შემდგომი დაყოვნების მიზანშეწონილობა. კლინიკის ადმინისტრაცია გავრცელებულ განცხადებაში ამ გადაწყვეტილების მიზეზებს განმარტავს და აცხადებს, რომ ბოლოთვის მანძილზე სააკაშვილი იმყოფება მხოლოდ სიმპტომურ მკურნალობაზე, უნდობლობას აცხადებს მედპერსონალის მიმართ და უარსამბობს შეთავაზებულ მკურნალობის სქემაზე, რის შედეგადაც სამედიცინო ცენტრი დაუმსახურებლად იღებს უზარმაზარ რეპუტაციულ დარტყმას და მედპერსონალი იძულებით ვერავის უმკურნალებს. ვივამედის განცხადებით, ის სიმპტომური მკურნალობა, რაზეც თანხმობას აცხადებს პაციენტი, შესაძლებელია ნებისმიერ სხვა დაწესებულებაში. ვივამედის გუშინდელ განცხადებას პოლიტიკოსების შეფასებებიც მოჰყვა. მე მაქვს ესეთი ეჭვიც და მე ვფიქრობ, მარტო არ ვარ ამ დამოკიდებულებაში, რომ ვივამედი და ხელისუფლება ეხლა, იმიტომ რომ მე არ ვასხავებ, რა თქმა უნდა, ცდილობენ პასუხისგებლობა ჩამოიცილონ მიხეილ სააკაშვილის ქართულებულ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. იციან რა, რომ პოლონელი ექიმები აუცილებლად ჩამოვლენ ადრე თუ გვიან და მოუწევთ მათ ნებართვის მიცემა, და გარდა ამისა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის ის რეგრესი, რომელიც აქვს მის ჯანმრთელობის მდგომარეობას. ამიტომ შესაბამისად ცდილობენ ახლა რაღაცნაირად საზოგადოებას შეაგუონ იმას, რომ თითქოს ვინმე ცდილობს და პირველ რიგში თვითონ სააკაშვილი, რომ თვითდაზიანება მიაყენოს.
ქართული ოცნების თავმჯდომარის ირაკლი ყობახიძის განცხადებით, თვით დაზიანებაზე პასუხისმგებელი თავად ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი და მისი ოჯახია, რომელსაც ყოფილ პრეზიდენტთან შესაბამისი კალორაჟის საკვები არ მიაქვს. ყობახიძის თქმით, ამ საკითხით არა მარტო საზოგადოება, არამედ საერთაშორისო პარტნიორებიც უნდა დაინტერესდნენ. დაზიანებაზე პასუხისმგებელი არის რა თქმა უნდა თავად პატიმარი. ეს ასეა მთელ მსოფლიოში ნებისმიერ პენიტენციურ სისტემაში და ასევე ამ შემთხვევაში დაზიანებაზე არის პასუხისმგებელი უშუალოდ პატიმრის ოჯახი, რომელსაც არასათანადო კალორაჟის საკვები შეაქვს პატიმართან. ეს არის გაუგონარი მოვლენა. ირაკლი ყობახიძის მსგავსად თბილისის მერი კახა კალაძეც ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი თვით დაზიანების რეჟიმზეა გადასული და მიზანმიმართულად არიღებს შესაბამისი კალორიულობის საკვებს. დედაქალაქის მერის აზრით სააკაშვილი ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ საქართველოს ხელისუფლებას ჩირკი მოსცხოს. ეს ადამიანი აგრძელებს თვით დაზიანების რეჟიმში ყოფნას, ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ესე იგი დაანახოს საზოგადოებას, დაანახოს ასევე ჩვენს საერთაშორისო მეგობრებს, რომ თითქოს მისი მდგომარეობა არის ცუდი. რეალურად არის ის, რომ ადამიანი არ იკვებება, არ იღებს შესაბამის კალორაჟს. ძალიან მარტივია. შეიძლება ვივამედში დამზადებული საკვები არ მიიღოს, მაგრამ ოჯახის წევრებსაც არ მიაქვს შესაბამისი კალორაჟი. ეს არის სპეციალურად მიზანმიმართული კამპანია. ეს ადამიანი ყველაფერს აკეთებს, რომ როგორმე ჩირკი მოცხოს საქართველოს ხელისუფლებას. ციხეში ან უშუალოდ ციხის საავადმყოფოში გადაყვანის თაობაზე განცხადებებს მუქარად აფასებენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. ბრალდებებს იმის თაობაზე, რომ სააკაშვილი არ ემორჩილება ექიმების რეკომენდაციებს და არ იღებს შესაბამისი კალორაჟის საკვებს, ტყუილს უწოდებს პარტია ნაციონალური მოძრაობა. ვივამედის განცხადება კიდევ ერთხელ ადასტურებს ერთ მნიშვნელოვან ფაქტს. პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობის უკეთესობისკენ ვერ და არ შეიცვალა. ფაქტია, რომ აქ ვერ უზრუნველყოფენ მის კურნალობას და ეს განცხადება ადასტურებს მხოლოდ ერთ რამეს, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობას და სიცოცხლის ემუქრება საფრთხე და მეტიც საავადმყოფო ამბობს, რომ ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ მის ჯანმრთელობას. აქედან არის ერთი გამოსავალი მხოლოდ: მოხდეს სააკაშვილის ჰუმანიტარული მისიით გაყვანა იმ ქვეყანაში, სადაც უზრუნველყოფილი იქნება მისი ჯანმრთელობა და სიცოცხლე. რაც შეეხება რაღაცნაირად ჭორებს ან სურვილსო რუსულმა ოცნებამ, პრეზიდენტ სააკაშვილი დააბრუნოს ან რუსთავის ციხეში, ან გდანის დაწესებულებაში, ცხადი ამის გაფიქრებაც კი არის სერიოზული პრობლემა ბიძინა ივანიშვილის და რუსული ოცნებისთვის. ბუნებრივია ვნახები ვამედის განცხადება, ნუ მე პირადად ცოტა მეუცნაურა ეს განცხადება, ცოტა უცნაური შინაარსის მატარებელი იყო, მაგრამ ამას რო თავი დავანებოთ, ეხა რატო გაკეთდა ეს განცხადება და რა მიზანს ემსახურებოდა, ამას დრო გვიჩვენებს. მაგრამ ფაქტი არ იცვლება შედეგობრივი თვალსაზრისით. კერძოდ, რას გულისხმობ? 2+2=4-ია, სამართლის პრინციპია ეს, ელემენტარული პრინციპი, რომ სადაც არ უნდა იმყოფებოდეს პატიმარი სააკაშვილი, ვივამედში იქნება, სხვა კლინიკაში იქნება, თუ საჯარო დაწესებულებაში, მასზე როგორც პატიმარზე სრული პასუხისმგებლობა მის უფლებრივ მდგომარეობაზე და მათ შორის ჯანმრთელობის უფლების უზრუნველყოფაზე, სრული პასუხისმგებლობა ვიმეორებ, სადაც არ უნდა იყოს ის, ეკისრება ხელისუფლებას.